მოდით ჩვენ გავაკეთეთ გრანდიოზული სეზონის გახსნა ლაკმუს ბიუთი ბარში. 12 ივნისი, ზაფხულის სეზონის გახსნა ლაკმუს ბიუთი ბარში, თქვენ აქ გელოდებათ იდეალური ატმოსფერო. ამ დღეს თითოეული ჩვენი სტუმარი თავს იგრძნობს განსაკუთრებულად. ჩვენ სივრცეში სილამაზე იწყება არა მხოლოდ ერთი პროცედურით, არამედ შეგრძნებით. ლაკმუს ბიუთი ბარში ერთ სივრცეში გაერთიანებულია 400-ზე მეტი სერვისი. მანიკური, პედიკური, სტილისტი, კოსმეტოლოგია, აპარატურული კოსმეტოლოგია, სპა, მასაჟი, წარბი, წამწამი, მაკიაჟი და ინდივიდუალური მოვლა. ჩვენთვის მთავარი მასშტაბი არ არის. ჩვენთვის მთავარია თითოეულმა სტუმარმა იგრძნოს ყურადღება, ზრუნვა და რაც მთავარია, კომფორტი. თქვენ ამ დღეს გელოდებათ სპეციალური საზაფხულო სასმელები, იდეალური ატმოსფერო ლაკმუს ბიუთი ბარში. 12 ივნისს სპეციალური ფასდაკლებები იმოქმედებს ჩვენი სტუმრებისთვის. 20%-იანი ფასდაკლება პროცედურებზე, 10%-იანი ფასდაკლება აბონიმენტებზე, 15-დან 25%-მდე ფასდაკლება რიტეილზე. და ყველაზე სასიამოვნო, სალონის სტუმრებს შორის გავათამაშებთ სასაჩუქრე ვაუჩერებს 100, 200 და 1000 ლარის ოდენობით. ეს არის დღე, როდესაც შეგიძლიათ განაახლოთ იმიჯი, აირჩიოთ საზაფხულო პროცედურები, გაიცნოთ სპეციალისტები, შეარჩიოთ მოვლა და იგრძნოთ ლაკმუს ბიუთი ბარის ნამდვილი ატმოსფერო. ზაფხული კალენდრით არ იწყება, ზაფხული იწყება იმ მომენტიდან, როცა საკუთარ თავს ირჩევთ. 12 ივნისი, ლაკმუს ბიუთი ბარი, გელოდებით, გავხსნათ ზაფხულის სეზონი ერთად.